მონობა სავალდებულო ჯარის წინააღმდეგ გირჩი რამდენიმე საათში აქციას გამართავს. Როგორც აქციის ორგანიზატორები ამბობენ, იძულებით ჯარში გაწევა მონობაა. მონობა კი ამორალურია. გაგახსენებთ, რომ იცვლება სავალდებულო სამხედრო სამსახურის გადავადების ან მისგან გათავისუფლების პირობები, მათ შორის სასულიერო პირებისთვის, თუმცა მთავრობამ სამდღიანი აქციის და ახალგაზრდების მასშტაბური პროტესტის შემდეგ გადაწყვიტა, რომ სტუდენტებს სამხედრო სავალდებულო სამსახური არ შეეხებათ. Გირჩისთვის ეს გადაწყვეტილება საკმარისი არ არის და რიგი მოთხოვნების გაჟღერებას კიდევ ერთხელ აქციაზე შეეცდებიან. გიორგი კვიჟინაძე მუშაობს ამ თემაზე, ის უნდა შემოგვიერთოს ეს ახლა პირდაპირ ეთერში. გისმენთ, გიორგი. Salome, საპროტესტო აქცია საკანონმდებლო ორგანოსთან ზუსტად 5 საათზე დაიწყება, თუმცა ამჯერად პროტესტი შეიძლება სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევის წესის ცვლილებას. მოგეხსენებათ, ხელისუფლების წარმომადგენლებმა სამხედრო სამსახურში გაწვევის ცვლილებასთან დაკავშირებით საუბარი რამდენიმე თვის წინ დაიწყეს და ძირითადად აღნიშნული შეეხებოდა პარტია გირჩის მიერ დაფუძნებული ბიბლიურ თავისუფლებას. მოგეხსენებათ, ამ ორგანიზაციის მიერ გაცემული საბუთის საშუალებით მოქალაქეებს რომ სამხედრო სამსახურისთვის თავი აერიდებინა, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლებმა დაიწყეს საკანონმდებლო ცვლილებაზე საუბარი, რათა აღნიშნული აღარ მოხდეს და მოქალაქეებმა ამ საბუთის მეშვეობით ვეღარ აარიდონ სამხედრო სავალდებულო სამსახურს თავი. სწორედ ამას უკავშირდება დღეს დაგეგმილი საპროტესტო აქცია პარლამენტის შენობასთან. იაგო ხუჩია იმყოფება ახლა ჩვენთან ერთად, გირჩის ლიდერი, რომელიც უშუალოდ გვეტყვის, თუ რა შეეხება დღევანდელი აქციის პროტესტი და რა იქნება მთავარი მოთხოვნები, რომელიც გაჟღერდება საკანონმდებლო ორგანოსთან. Მთავარი მოთხოვნა ზოგადად არის ის, რომ ჯარი უნდა იყოს ნებაყოფლობითი და არა სავალდებულო მონობას. ეს არის აქციის ერთადერთი მოთხოვნა და ამ აქციაზე ყოფი ხალხი არ არის შეზღუდული პოლიტიკური გემოვნებით. Კონკრეტულად ეს ერთი მოთხოვნა არის მოთხოვნა, რომელიც არა მხოლოდ პოლიტიკური საკითხია, არამედ ეხება უამრავ ახალგაზრდას 18-დან 27 წლამდე, რომელსაც უბრალოდ გაშმაგებით ებრძვის ხელისუფლება. გაშმაგებით გააგრძელებს ამ ბრძოლას, იმიტომ რომ სწორედ ამ თაობის ახალგაზრდებმა მოახდევინა გუშინ მათ ბოდიში. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ნებისმიერი ინსტრუმენტი, რომელიც ხელისუფლების ხელში რჩება ახალგაზრდების დასაშლელად, არის საშიში და ეს ინსტრუმენტი ხელისუფლებას უნდა ჩამოვარდოთ. ის კომისრები, რომლებიც დღეს არიან გამწარებულები და ემუქრებიან ჩვენ წევანდელებს სხვადასხვა რაიონების მიხედვით, რომ ცოტა ხანში ბიბლიური თავისუფლება გაუქმდება და თქვენ სანიმუშოდ წაგიყვანთ ჯარში, აი ამის ასრულების საშუალება არ უნდა ქონდეს ხელისუფლებას. ამიტომ არის მნიშვნელოვანი დღეს ბევრი ადამიანის. ეს შეიძლება ითქვას, რომ შურისძიების მექანიზმს მათ იყენებს ხელისუფლება ამ საკანონმდებლო ცვლილებებს. Თავარი დანიშნულება ამისი არის წინასაარჩევნო მიზნით გამოყენება, როდესაც ეუბნებიან ხალხს, რომ შენ თუ ქართული ოცნების ხარდამჭერი ხარ, მაშინ შენ ჯარში არ წაგიყვან, მაგრამ შენ თუ ხარ სხვა პოლიტიკური ჯგუფის ხარდამჭერი, მაშინ ან გამოსწორდი ხარი დაუჭირე ქართულ ოცნებას, ან წაგიყვან ჯარში. და მე უბრალოდ არ მესმის ჩემი კოლეგა ოპოზიციონერების მდუმარება ამასთან დაკავშირებით, რომელმაც იციან, რომ ეს ნამდვილად ასე ხდება, რომელმაც იციან, როგორ აწიოკებენ მათ აქტივისტებს ნაძირალა კომისრები, რომლებიც დაზდევენ ხალხს და ფაქტობრივად უნდათ რომ მონადგაუშვან სამხედრო ნაწილებში და ამ მთავრობისთვის და ზოგადად პოლიტიკოსებისთვის შლაგბაუმები გააღებინონ. და ჩემი აზრით ახლა არის ახალგაზრდების ჯერი, რომ აი ეს არ დაუშვან, არ დაუშვან ის, რომ მათზე სათითაო დაიმარტო ხელონ და შურიძიონ. აი იაგო, თქვენ ახსენეთ არა მონობას, აი რა ახსნათ, რატომ თვლით, რომ ეს არის მონობა საზოგადოებისთვის? შეიძლება გარკვეული სახის ისო, სხვადასხვა ინტერპრეტაცია მოყვეს ამ განცხადებას და ესეც რომ აუხსნათ მაყურებელს. Მონობა არის მდგომარეობა, როდესაც საკუთარი სხეული შენარ გეკუთვნის. და სავალდებულო სამხედრო სამსახური ეუბნება ადამიანებს, რომ ერთი წლით თქვენი სხეული ჩვენ გვათხოვეთ, ქვეყანა სჭირდება და უნდა მოიხმაროს. და ეს არის იმდენად უაზრობა, მათ შორის მართლა შეურაცხყოფა ქართული ჯარის, იმიტომ რომ როგორ შეიძლება პროფესიონალი ჯარისკაცის გვერდზე, რომელიც დაბადებიდან ჯარისკაცობაზე ოცნებობს, ამასე იმაღლებს კვალიფიკაციას, გვერდზე დაუყენო ადამიანი, რომელიც ჯარიდან გაქცევაზე ოცნებობს და იქ იძულებით არის. ეს უბრალოდ მე მგონია, რომ არის შეგნებული შეურაცხყოფა ქართული ჯარის და აქეთ გაბრალებენ, მე სინამდვილეში აქეთ გაბრალებენ იმას, რომ თითქოს შენაყენებს შეურაცხყოფას ჯარს, მაშინ როდესაც ამბობ, რომ ჯარისკაცის გვერდზე წინასწარ გაცხადებული დეზერტირი მეომრად არ უნდა მოიაზრებოდეს. აი აგო ბოლო კითხვას დაგისვათ, აი გვესმის ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ აი ძალიან ბევრი ადამიანი არიდებს სამხედრო სავალდებულო სამსახურს თავს, აქედან გამომდინარე დადგა აღნიშნული კანონპროექტის შეცვლებების შეტანა. როგორ ფიქრობთ, ხელისუფლება ხوار უნდა მიუდგეს ისე, რომ გამო სწოროს პირობები სამხედრო სამსახურში და მოქალაქეებს აქეთ გაუჩნდეთ სურვილი, რომ მოიხადონ ჯარი?
ხელისუფლება აქვს ერთი ამორალური პრინციპი მთელი ამ რეფორმის პროცესში. Ეს პრინციპი არის, რომ თითქოს ადამიანს აქვს რაღაცა ტიპის ვალდებულება უფასოდ გახდეს ჯარისკაცი. Ჩვენ აი მაგალითად რა ვიცი ნებისმიერი საქმე რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ დაწყებული დასუფთავებიდან დამთავრებული რა ვიცი იმამდე რა ქვია ელექტროენერგიის შეკეთებამდე ელექტრიკოსებამდე როცა ადამიანებს ვეძებთ რომ დაგვეხმაროთ უფასოდ ხო არავის არ ვეძებთ ხო და წარმოიდგინე რომ თავრობა ამბობს რომ ყველაფერში შეიძლება ფული გადავიხადო კონცერტებზე გადავიხადო ფული გადავიხადო პრემიები 1000 სიგიჟე გადავიხადო მაგრამ ჯარისკაც ფული არ უნდა გადავხადო ის უფასოდ უნდა იმსახუროს ქვეყანას და ჩვენ გვინდა ჯარისკაცი რომელიც მსახურების პროცესში იმაზე კი არ ფიქრობს მისი ოჯახი შიმშილი წდება თუ არა არამედ იმაზე ფიქრობს რომ სრულად კონცენტრდეს თავის საქმეზე და სახელმწიფო იცის რომ ის ოჯახს უვლის და მას მატერიალურად პრობლემა არ გააჩნია ამის ნაცვლად იმის გამო რომ 30 მილიონი დავზოგოთ რომელსაც მართლა კაცმა არ იცის ამდე ერთი კვირის განმავლობაში იპარავს დარწმუნებული ვარ ქვეყნის ბიუროკრატია აი ეს რომ უბრალოდ ჯარისკაცებს მივცეთ და არა ისიქ იზოლებით წასვლა არ უწევდეს ხელფასუხლებით ადამიანებს იგი იდგეს ფიზიკურად და არ ჩევდნენ ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები რომ ვინ წაიყვანონ ჯარში ბევრი ადამიანი რომელსაც ჯარში წასვლა უნდა ამის ნაცვლად მათ ეუბნებით რომ აგერ ქუჩაში დადის ჩოვლებული ხალხი მათ თავიანთ ცხოვრებით ცხოვრობს ისინი იზოლებით უნდა გავრეკოთ ჯარში და ბათქვი უნდა მიხედოთ და ამას როცა ამბობ რომ ეს არის ჯარის შევრაცხება აქეთ გაბრალებენ იმას რის წინამდგომდაც იბრძვის საბოლოო ჯამში მადლობა თქვენ პირდაპირ ეთერში ისმედით გირჩის ლიდერს იაგო ხუჩიას როგორც უკვე გითხარით საპროტესტო აქცია გამართება პარლამენტის შენობასთან დაიწყება ზუსტად 5 საათზე აქვე ცნობილია კიდევ ერთი გარემოება და საინტერესოა იქამდე სანამ აქ საპროტესტო აქცია გამართებოდა როგორც ჩანს ხელისუფლებამ გადაწყვიტა ამ კანონ პროექტთან დაკავშირებითაც წავიდეს დათმობაზე და გარკვეული სახის ცვლილებები შეიტანა სტუდენტებთან მიმართებით თუ ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებდნენ რომ მომავალში სტუდენტის სტატუსი აღარ იქნებოდა იმის საშუალება და მექანიზმი რომ მოქალაქეებს სამხედრო სავალდებულო სამსახურისთვის თავი აერიდებინათ აღნიშნული ცვლილებები კანონ პროექტიდან ამოიღეს.